აბა, რას შრებით? მამა, ხვალინდელი ზეიმისთვის ვემზადებით, ყველაფერი ვისწავლეთ. ეჭვიც არ მეპარება. აი ნახავ, ხვალ ეს ჭკვიანი ბავშვი ყველაზე კარგად გამოვა ზეიმზე. რა თქმა უნდა, არა შვილო. საყვარელო, მე წავედი, ძილინებისა. ეს რა? რა ხდება? სად მე დაგვპატიჟეს და არ ვიცოდი? არა, ოზან, მე დამპატიჟეს, შენ არა, ასე გამოვიდა. რა? მე რატომ არ დამპატიჟეს? ეფეს ბიძაშვილის კარაოკეში მივდივართ გამარჯვების აღსანიშნავად. ჩვენი გუნდი დაპატიჟეს და ამიტომაც მივდივარ. ანუ ეფეს ბიძაშვილის კარაოკე ბარში მიდიხართ, არა? რამე პრობლემაა? ხო არის. ეგ ტიპი არ მომწონს. ტიპი რა არის? შვილო. ეს სიტყვა ბავშვებმა არ უნდა იცოდნენ. ოზან, სამზარეულოში გავიდეთ, არა? ეს სიტყვა დაივიწყე. ოზან, რას აკეთებ? ატლასთან როგორ ლაპარაკობ? რა გჭირს? რა ხდება? აბა რა დაუძახო, არ მომწონს ეს ტიპი, რა გავაკეთო? რა არ მოგწონს? რას ერჩი? კომპანიაში ჯერ არ მოსულა და უკვე კლიენტი მოიყვანა. მეტი რა ქნას? არ ვიცი. ისე იქცევა გეგონება ყველაფერი იცის. თანაც გამაღიზიანებელია. არ ვიცი, მე არ მომწონს. ოზან, შენ ახლა საკუთარ თავზე საუბრობ. შენ იშნე? ეფე ასეთი არ არის. ანუ იმ ტიპს ასე კარგად იცნობ? ოზან, ახლა მართლა არ მაქვს შენთან კამათის თავი. თან ატლასთან მარტო არ გინდოდა დროის გატარება. ხო და დარჩი ითამაშეთ და საღამოს შენ დააძინებ. პირდაპირ მითხარი რომ გვიან მოხვალ, ეს მიკიბ-მოკიბვით რატომ მელაპარაკები? ოზან, შენ ხომ არ ეჭვიანობდი, რა ხდება? თანამედროვე ვარო, არ იძახდი? ხო, თანამედროვე ვარ. ძალიან თანამედროვე ადამიანი ვარ. კი ბატონო, წადი და გაერთე მიდი, გთხოვთ ქალბატონო. მადლობა. შვილო, წავედი. არა. ვუყურებ და ვხედავ, რომ მინუსში ვართ. რა ვქნათ? ვოტორდებით დედაზუმროთ. არა უშავს. არ არის პრობლემა. ტყუილად ნუ ითვლი. მე უნდა წავიდე, საქმე მაქვს. დედა, რა? ამ დროს სად მიდიხარ? თან ქუდით. ხო, ამ შუაღამეს ქუდით რა გინდა ქუჩაში? რა იყო ვამპირი ხარ? არა თქვენი საქმეა. თავისუფალი ქალი ვარ და იქ წავალ სადაც მომიდება. როცა მომიდება და რატომაც მომიდება, გასაგებია? ხო, რა თქმა უნდა, კი ბატონო. რა უბრალოდ? გაჩუმდი. ჩემს საქმეში ნუ ერევით. თავი დამანებეთ. რაღაცას ხლართავ. არ გინდა მომიყვე რა ხდება? რა უნდა ხდებოდეს? არაფერი ხდება. ნერვებს ნუ მიშლით. არ შეიძლება სახლიდან გავიდე. მორჩა, წავედი. არ მჯერა. არც მე. რაღაც ჩაიფიქრა, მაგრამ არა უშავს, მალე გავიგებთ. შენ იქნებ ვინმე გაიჩინა. ასე ფიქრობ? ხომ გეუბნებოდი? რას გეუბნებოდი? არ დაგინახოს იალჩინ. ჩუმად. დიდი ხანია ასეთ ადგილას არ ყოფილვართ, არა? მომენატრა. იქით არიან. ეს რა? როგორი ლამაზი ხარ? მადლობა, შენც კარგად გამოიყურები. მადლობა, კეთილი იყოს. ერთმანეთს გაგაცნობთ, ეს ჩემი საუკეთესო მეგობარია. გამარჯობა. გამარჯობა, კეთილი იყოს. მე ეფე ვარ. სასიამოვნოა. მადლობა. ჩემთვისაც რა კარგია რომ მოხვედი. მისმინე, არ მიკვირს ოზანი რომ ეჭვიანობს. ძალიან სიმპათიური ბიჭია. ხო, მაგრამ არასდროს აღიარებს რომ ეჭვიანობს. რომ მოვდიოდი ამაზეც გაბრაზდა. მაგრამ ისე ვიმეორებ და არ ვეჭვიანობო. წარმოგიდგენია? ფიქრობს რომ მას ყველაფრის გაკეთება შეუძლია და მე არა. მიდი ჩემო გოგო, წავიდეთ. არავინ გაკავებს, გაერთე. მოვედით. ნეტავ დედიკო რას აკეთებს ატლასს? ატლას. შენ რას ფიქრობ? დედას ხომ არ დაურეკო? რას იტყვი? თუმცა მერე ისე გამოჩნდება, გეგონება ძალიან ნერვიულობ. მაგრამ კარგია რა უშავს. ნელ-ნელა ყველაფერს გაიგებ, ჯერ პატარა ხარ. რომ გაიზრდები უკვე დაგიხსნი რა ხდება. Anlatacağım. ნახე მამიკო. ჩემი სენდვიჩი გიღიმის. ბატონო ატლას ხედავ? იცოდე უნდა ჯამო და აირანიც უნდა მიაყოლო. დაკონსერვებულ ბოსტნეულს არ ვჭამ. Tamam babacığım. კარგი, მაშინ პომიდორს ავიღებ. პრობლემა არ არის. Tamam. Bak baba. მიდი, ჭამე მამიკო. Gerçi ekipçe მთელი გუნდი წავიდა. Ya ne olabilir ki? რა უნდა მოხდეს ისეთი? There's a new world, a dream, star, sun. Sonunda როგორც იქნა მარტონი დავრჩით. baş başa kalabildik. არ გინდა, არ გინდა, არ გინდა. რა? Yok. არა, არა მამიკო, შენთვის არ მithქვამს. შენ მიდი, სენდვიჩი იჭამე. Yok canım. არა, შეუძლებელია. ჩხირი მინდა. Pipet. ჩხირი? Pipet. ჩხირი. Tamam babacığım. კარგი შვილო. Hemen al bakalım. გამომართე. Pipet. წითელი არა, იასამნისფერი მინდა. Tamam. კარგი. al Kırmızı მომეცი შენი წითელი ჩხირი. Hemen buradan. და აი შენ იასამნისფერი. Kim ne yapsın? გამომართე. Pipeti, değil mi? Bunu da bir kenara. ყველაფერი ისე როგორც გინდა და იმახსოვრე, ასე მხოლოდ მამიკო გაგანებივრებს. Yok canım. არა, რა სისულელეა. ეს არ მოხდება. მთელი კომპანია იქ არის. შეკვეთა მზად არის? ისევ შენ ხარ დაო. ხო, მე ვარ. სად არის ჩემი კოტლეტები? ხედავ ელჩინ? ზუმრუტი აქ ყიდულობს კოტლეტებს. ხომ ვამბობდი არაფერი შეუძლია მეთქი. ჩემს მტერს მე კარგად ვიცნობ. მართლა იყავი საყვარელო. ძალიან მალავს, მაგრამ სიმართლე უკვე ცხადია. სპეცოპერაცია წარმატებით დასრულდა. დაო გამაგებინე რად გინდა ამდენი კოტლეტი. რა შენი საქმეა? გამომართვი. მორჩა, წავედი. წავედით. გამარჯობა ძმაო. გამარჯობა, კეთილი იყოს. გამარჯობა ძმაო. ამ ქალს იცნობ ახლახანს, კოტლეტები რომ წაიღო. დიახ. ძალიან კარგი. ჩვენს რაიონში გადამყიდველია. შენს კოტლეტებს თავისად ასაღებს, რა? მეც არ გამიკვირდა კლიენტები რატომ შემომაკლდა მეთქი. კარგია რომ მითხარი. წარმატებები ძმაო. მადლობა ძმაო, იოლი სამუშაო. Hayır Zeynep. თუ მთელი კომპანია მიდის, მე რატომ არ დამპატიჟეს? Çağırmıyorum. Ben niye gidemiyorum რატომ? oraya? Ben sana bir şey იცი რა, ეს უკვე თაფხედობაა. ჩემს მიმართ უპატივცემლობა გამოიჩინეს. ხვდები ამას? მე ასე არ ვფიქრობ. აბა, სიმართლე გითხრა მე რაღაც მინდა გითხრა, მაგრამ მიდი მითხარი გისმენ. არ ვიცი როგორ გითხრა. მაგალითად, ჩემი მეგობარი ბიჭი გოგოზე ამბობდა. ნუ რას? Ne diyor? Ha? ამბობდა არ მაინტერესებს, არ ვეჭვიანობო. ამბობდა უკანასკნელი ადამიანი რომ იყოს, მაინც არ შევხედავო. ვისზე ამბობ, ვინ რას ამბობდა ვერ გავიგე. ერთი მეგობარი მყავს, ჩუმად, ვერ ვამბობ. გახსოვს? მოკლედ ბიჭი ამბობდა ეს გოგო უკანასკნელიც რომ იყოს, ზედ მაინც არ შევხედავო. გახსოვს შენ? ხო, გავიგე. არა, ვერაფერი ვერ გავიგე. ეს თემა რა შუაშია მუსა? რა სისულელე, არაფერი შეცვლილა. ისევ ასეა. ღმერთო. Ne oldu? რა იყო, რა ხდება? Ne oldu? Ha? Ne var? ეს ეფე კარგადაც მღერის, ხედავ? ვინ? ვინ მღერის? არა, არც ისე კარგად მღერის. კარგი რა ძმაო. არა, მე არ მომწონს. კარგად მღერის. აი, Öyle mi diyorsun? მართლა? Ha? Güzel mi söylüyorsun? ასე კარგად მღერის? Al şunu. გამომართვი. Yok yok Musa. არა მუსა, ასე ვერ ვეჯდები. რამე უნდა გავაკეთო. რა უნდა გააკეთო? სისულელეებს ნუ ამბობ. Dur sen dur. რაღაცა მოვიფიქრე. Alo Elif. ელეფ, რას შვები? შენი დახმარება მჯერდება, დაიგო. იჯდა და მეყვებოდა როგორი ნიჭიერი და კარგია ესრა. ჩემი თვალით დავინახე, როგორ უღიმის. თვალები უბრწყინავს, ყველაფერი ავიწყდება. არა, უკვე მივხვდი, რომ ერთმანეთი მართლა უყვართ. სანამ ესრა არსებობს, არანაირი შანსი არ მაქვს. ღვთის გულისათვის, დაანებე ამ კაცს თავი. რო ხვდები, რომ ტყუილად ოცნებობ. არა, ბარიშ. მიზანს მივაღწევ. სხვა გზა არ მაქვს. ბარიშ. რა? რაღაც უნდა გააკეთო. Ne gibi? რა გინდა? რამე, რაც ესრას პრობლემას შეუქმნის. ესრა შემომიერთდი. მიდი, მიდი ესრა, მიდი. ეს ესრა არ არის? ხოლო ძმა ხედავ? ეს ბიჭი შანსს არ უშვებს ხელიდან. მეგობრები არიან, ვერ ხვდები რატომ ბრაზობ? ხო, რა თქმა უნდა, არაფერია. რაზე უნდა გავბრაზდე ხომ ასეა? ერთობით? კეთილი იყოს ბატონო ოზან. ზეინო. საყვარელო. მადლობა. დიდი მადლობა. რა კარგად იმღერის. ადემ, სელინ, თქვენც მოდით. მიდით. არა, არა, არ გინდათ. აბა, აპლოდისმენტები თუ შეიძლება, აპლოდისმენტები. ოზან, მუსა, აქ საიდან გაჩნდით? ჩვენ მუსა მოიჩემა წავიდეთ, წავიდეთო და აი მეც გამოვყევი. მე ავიჩემო? ხო, შენ არ მეხვეწებოდი წავიდეთო. ხო, მე ავიჩემე. თხოვე წავიდეთ მეთქი, გავერთობით მეთქი და აი მოვიდით. Deyince ben de kıramadım işte dediğim gibi. ატლასი სად არის? ელიფი და ეკო მოვიდნენ, მანამდე მივაძინე. კარგი. ოზან, მუსა კეთილი იყოს. სასიამოვნო სიურპრიზია. ბოლო სიურპრიზის გაკეთება გვინდოდა. ესრა, რა ლამაზი ხმა აქვს, არა? Öyledir öyle. ო, ძალიან. მისმინე, იქნებ ერთად რამე გავაკეთოთ. როგორ მოვახერხოთ და სადმე ვიმღეროთ, რა სიტყვი? Olur. Bir şekilde sahnede olalım seninle. არა, ჩემო კარგო, რას ამბობ? სიმღერა მიყვარს, მაგრამ Yok yok tamam ben de şarkı söylemeyi Არა. falan seviyorum da. Bence gayet არა, ჩემი აზრით კარგი იქნებოდა. საოცრად მღერის, არა? İyi iyi. ხო, კარგად მღერის, მაგრამ ეს რას ცოტა დრო აქვს. ბავშვი კომპანია. Bir taraftan şirket. ვერ მოასწრებს. Sen unut o işi yani. სიმართლე გითხრა, კარგი იდეაა. რატომაც არა? ბოლოს და ბოლოს ყველა მის უნდა ააკეთოს, რაც abednიერებს. ჩემი აზრით, მე შემიძლია ცოტა დრო საკუთარ თავს დავუთმო. Ha senin დრო არ გაქვს საკუთარი თავისთვის, არა ეს რა? შენნაირად არა, ოზან. კარგი ეს რა არ ვაპირებ თავისუფლება შეგიზღუდო. სიამოვნებას იღებ ამას რომ მეუბნები. ისედაც ვიცი რომ ნამდვილი წყვილი არ ვართ. Aynen öyle. ხო, მართალი ხარ, ნამდვილი ცოლ-ქმარი არ ვართ. წავალ, რამეს დავლე. Ne iyi oldu ya. კარგია რომ მოვედით. ხო, კარგია. შესანიშნავი სიურპრიზი იყო. გამარჯობა. არაჩვეულებრივად მღეროდით. თუ წინააღმდეგი არ ხართ, სასმელზე დაგპატიჟებთ. თუ თავისუფალი ბრძანდებით, იქნებ გავიცნოთ ერთმანეთი. მარტო არ ვარ და მხოლოდ წყალს სვამ. Ne yapıyorsun? რა ხდება აქ? Hayırdır? ოზან, გოგოს ველაპარაკები. მომისმენე, აქედან წადი. მდგომარეობიდან არ გამომიყვანო. ოზან, კარგი, მშვიდად. რა მშვიდად? Tek başına eğlenen ქალებს რატომ არაცდით გართობას? მაშინ მეწებებით დაწუხებთ. Elimden bir kaza. მისმინე, აქედან დაახვიე თორე მიიღებ. დავიღალე, მართლა ძალიან დავიღალე. ზეინო, წავედი, ღამე მშვიდობის. ეს რა მოხდა? Esra. ეს რა? Esra ne yapıyorsun? ეს რა რას აკეთებ? შენ რას აკეთებ, ოზან? ვცდილობ ჩემი ცოლი დავიცვა. ოზან, არ მჭირდება შენი დაცვა. რამდენჯერ უნდა გაგიმეორო? მეც დავიცავ საკუთარ თავს მხოლოდ იმიტომ, რომ ქალი ვარ, კაცის დაცვა არ მჭირდება, გასაგებია? რა გჭირს? გუშინდელ დღემდე გეზიზღებოდი. რა ხდება? ოზან, როდის უნდა აღიარო, რომ მეჭვიანობ? მაშინვე მორბიხა, როცა ვიღაც მჩნდება. იმიტომ რომ გეშინია, რომ ჩემს თავს წაგართმევენ. შიშ არა იდიოტი ხარ. არ ვეჭვიანობ ეს რა. რამდენჯერ აგიხსნა ერთი და იგივე. ხო, რა თქმა უნდა, არ ეჭვიანობ. მე სულელი ვარ და რაღაცეები მეჩვენება. აღიარე, აღიარე რომ ეჭვიანობ. არ ვეჭვიანობ ეს რა გასაგებია, არ ვეჭვიანობ. თუ არ ეჭვიანობ, აქ რას აკეთებ? ერთი მიზეზი მაინც მითხარი. ოზან გისმენ? ჩემი ცოლი ხარ. რაც არ უნდა იყოს, ჩემი ცოლი ხარ და ეს ყველა მიცის. ოზან მანიაკი ხარ? რას ბოდავ? დავიღალე შენით და ახალი ოზანით. ატლასი რომ არა, ხუთი წუთიც არ გავჩერდებოდი შენთან. არც მე მინდა შენთან ცხოვრება რომ არა ატლასი. კარგი, როცა კომპანიაში გჭირდები, მოდი ესრა, როლი ითამაშე, მაგრამ როცა გინდა ლეილასთან მიდიხარ საბახშმოდ. ისედაც ბევრჯერ დავისაჯე. ჩემი ბრალია რომ გენდე. Sana güvenen de kabahat. რა ლეილა ვერ გავიგე. ჩემეშვი. ეს რა გეყოფა? რა ლეილა? ერთად მაინც წავიდეთ სახლში. არ მინდა. ეს რა? ახალი დღეც დაიწყო. ამათ ჯერ კაფეც არ გაუხსნიათ. რა თქმა უნდა, რთულია ჩემთან ბრძოლა. სად არის გასაღები? რატომ ვერ ვხსნი? და ვამბობ, რომ ეს კოტლეტები შენია? ხო. კარგი რა. საიდან გაიგეთ ჩემი კოტლეტების შესახებ? ძალიან გთხოვთ დამელოდეთ. ჯერ არაფერი მაქვს მზად. ცოტა ხანში გასინჯავთ. არა, ამიტომ არ მოვსულვართ. გვინდა მოკითხვა გადმოგცეთ ბატონი ვესისგან. გელოდებათ. არა, დრო არ მაქვს ვიღაც ვესებს შევხვდე. კატლეტს გაგატანთ. მე მგონი ვერ გაიგე. რა? ძმა ვესი როცა გიბარებს უნდა წამოხვიდე. წამოდი დაო. სად? რას აკეთებთ? გამიშვით, ხელი გამიშვით. არა, გამიშვით. გამიშვი. გამიშვი. ვერ ვსუნთქავ. წავიდეთ დედიკოს ლამაზო ბიჭო. მოდი. ნერვიულობ ზეიმის წინ. მოიცადე დამელოდე. ერთი წუთით გასაღებს ამოვიღებ. ესრა, შენი მანქანით წახვალ? ოზან, ორივე ჩვენი მანქანით წავიდეთ. ესრა. მოდი ერთად წავიდეთ ჩემი მანქანით. კარგი. მიდი საყვარელო, გაიქეცი. წამოდი მომეგო. Haydi bakalım. Evet. ბატონო ატლას, აბა, გთხოვთ. Gel. მიდი. Esra bir ესრა ერთი წუთით. Geliyorum oğlum. ახლავე მოვალ. Yapma böyle. ასე ნუ იქცევი. როგორ ოზან? აი ასე ესრა. Esra. თხოვ ბავშვს ამ სპექტაკლს ნუ აყურებინებთ. ამ ყველაფრის მიზეზი მე კი არა, შენ ხარ. Esra bak. ესრა მისმინე. წავიდეთ. შვილო, ღვედი გაიკეთე? კი. წავედით ხომ არ ღელავ? კი. ძალიან? ძალიან. მეც ვღელავ შენს პირველ ზეიმზე. რა ხდება? აქ რატომ მომიყვანეთ ძმაო? ვინ ხარ? თავად ზუმრუდ კორფალი რომ მოგყავთ, ვინ ხარ? გაგიჟდით? გაჩუმდი ქალო, რას დაიქოქე? პირველ რიგში ჩვენი ნებართვის გარეშე გახსენი დახლი და კოტლეტებს ყიდი. თანაც ჩვენი გამყიდველისგან ყიდულობ და გადამყიდველი ხარ. ასე არ შეიძლება, დახლი უნდა დაკეტო. Kapatacağım dükkanı sen. არ დავკეტავ, რა შენი საქმეა? შენგან უნდა ავიღო ნებართვა, რასაც მინდა იმას გავაკეთებ. სადაც მინდა იქ ვივაჭრებ. გამიშვით, მოვიწყინე. კარგი, ცოტა ხანი დავრჩები. რა გინდა? მომისმენე, არაფერს გეუბნები, რადგან ქალბატონი ხარ და პატივს გცემ, მაგრამ რაღაცები არ გესმის. რა გინდა? რას ნიშნავს ქალი? ქალი ბაბუა შენია. დახლი დაკეტე მეთქი და მორჩა. არა, არ დავკეტავ. არაფერს დავკეტავ. კანონი არ იცი? ადამიანი გაიტაცეთ. იცით მაინც ვისთან გაქვთ საქმე? ჩემი შვილი გენერალური დირექტორია. მე ოზან კორფალის დედა ვარ. ალბათ უკვე ყველა მეძებს. ჩემს ქუჩაზეც ყველა პატივს მცემს. ხალხი ალბათ უკვე ნერვიულობს. იცით ვინ ვარ? იცით მაინც ვინ ვარ? იალჩინ, ხედავ ზუმრუტი არსად ჩანს. ალბათ გუშინდელი ამბის მერე მოაკითხეს და დაუხურეს თავისი საკატლეტე. ჩემო სიცოცხლეო, გთხოვ, ნუ ახსენებ. ცოტა დავისვენოთ. აი ეს არის სიმშვიდე. Kar bizi üşütür. Kar bizi üşütür. Her yer bembeyaz olur. Her yer bembeyaz olur. Kıştır onun adı. Kıştır. Herkes mutlu olur. ახლა ატლასის ჯერია. მზე? მზე ყველას გვათბობს. ყველაფერი გამწვანდება. გაზაფხულდება და ყველა ბედნიერი იქნება. როცა გავაკოტრე, მიხვდნენ, რომ რაღაცას ვხლართავდი. ამიტომაც მოგიწამლეს ტვინი. რაფე უნდათ ამუშავონ? ვერ ვიტან ამ ხალხს. მენექ შემეზიზღება. იცით რა გავაკეთე? არ გავჩერდი. ყველაფერი გავაკეთე, რაც შემეძლო. რაღაც უნდა გითხრათ. მაინტერესებს ეს რა ადგილია? ბოროტი ატმოსფეროა, არ მომწონს. ყველგან სიბინძურეა. თუმცა არ მიკვირს, შენ ცუდი ხარ. ეს ორიც ცუდია. მძარცველებს გავხართ. რა არის ეს? ამ სიბინძურეში არ იგუდებით? ღარიბები ხართ? რამე მხიარული ან დახვეწილი ადგილი მაინც გააკეთეთ. გააფერადეთ. შემოყვარეთ თქვენთან ყოფნა. რამე მოიმოქმედეთ. რა არის ეს? კარგი, გეყოფა. ეს ქალი აქედან წაიყვანეთ, აღარ დამანახოთ, მორჩა. იქ დააბრუნეთ, საიდანაც წამოიყვანეთ. რაც უნდა ის გააკეთოს, აღარ მაინტერესებს. საერთოდ აღარ მაინტერესებს. ანუ არაფერს ამიკრძალავ. ასეთი არავინ მინახავს. წაიყვანეთ აქედან. თავი ამადგივა. მე თვითონ წამოვალ. ერთი წუთით. გარშემო მაინც არავინ ყავს? არაბული ხალიჩა მაინც დაკიდე, ან ჭაღი, რომ რაღაცას დაამსგავსო აქაურობა. რა არის? წაიყვანეთ. ტვინი ამიდუღდა, აღარ შემიძლია. შენთვისვე გეუბნები. ჩემი ჭკვიანი ბიჭი. რა კარგი იყავი, ყოჩაღ. არა დედიკო. ხო, როგორც კი სცენაზე გამოვიდა, მართლა გაზაფხული მოვიდა. რა კარგი იყავი. ყოჩაღ. აიშე! ესრა, გუშინდელზე. არა უშავს ოზან. არა, მართალი იყავი. ცოტა ცუდად მომივიდა. მაგრამ ერთ რამეში ცდები. მე და ლეილას ერთად არ გვიმახშმია. საქმიანი შეხვედრა გვქონდა. მთელი იურიდიული დეპარტამენტი იქ იყო. რა? მარტო არ იყავით? არა. შეიძლება ტორტი ვიყიდოთ. ჯერ შენ შეგჭამ. მერე გაკოცებ. მერე ტორტსაც ვიყიდი. კარგი? ბატონო ატლას, თქვენს ავტოგრაფს ხომ არ მომცემთ? Hiç tanışmadım da. Amatör takozlarında sıkıntı var bunun. Lastiği sökün tamam. Tamam abi. Hadi. Hemen bakıyorum. Barış. ბარიშ. რაც გთხოვე გააკეთე? გავაკეთე. დარწმუნებული ხარ? ღომმა ერთო. გუშინ ხომ არ ვისწავლე საქმე. ყველაფერი მზად არის მეთქი, მალე ახალ ამბავსაც გაიგებ. კარგი, მადლობა. არაფრის. ვერ ვიჯერებ. ანუ დედა ამ კატლეტებს ყიდულობდა, არა? მეც გამიკვირდა ასე გემრიელად როგორ ამზადებს მეთქი. ო, მეც გამიკვირდა, ვერაფერი ვერ გავიგე. შენ მაინც რა მოგივიდა? ტვინი საერთოდ არ გაქვს, არა? შენ საერთოდ გაჩუმდი. შვილი კი არა, მოღალატე ხარ. მოღალატე. დედიკო, იმიტომ ვეხმარებოდი, რომ გამეგო სინამდვილეში რას აკეთებ და ბრალს უმიზეზოდ რატომ მდებ? ხედავ როგორ უყვარვარ ჩემს ოჯახს. გადავრჩი. ნუ გეშინიათ. ნუ გეშინიათ, ჩემო საყვარელო ხალხო. სიკვდილს გადავურჩი. ხომ ინერვიულეთ ჩემზე? ძალიან ინერვიულეთ, არა? ვიცი, შვილო, ნუ ტირი, გეყოფა. მენექშე, თვალები დასიებული გაქვს, ბევრი იტირი, არა? ნუ ნერვიულობთ. ულვაშა, შენც იდარდე ჩემზე. გადავრჩი, არ ინერვიულოთ. მორჩა, აქ ვარ, აქ ვარ. არსად არ წავალ. საღ-სალამათი დაგიბრუნდით. რა ხდება დედა, სასეირნოდ არ გახვედი? არა, გამიტაცეს. მაფიოზებმა მომიტაცეს. Beni kaçırdı. Ne yapmışlar? Köfte რა გაცინებთ? რა ხდება? მაფიამ არა? ხო, არ გჯერათ? რა მაფია ზუმრუდ? შენი არაფერი დაიჯერება. საბრალო კაცისგან კატლეტებს ყიდულობდი და შენად ასაღებდი. არ გწხვენია? ყველაფერი საკუთარი თვალით დავინახეთ. ტყუილად თავის მართლება არ დაიწყო. ახლა მაფიოზები მოიფიქრე თავის დასაძვრენად, არა? არა, გეფიცებით მართლა მომიტაცეს. ორმა კაცმა მანქანაში ჩამტენა, გამიტაცეს. პიჯაკებით? Takım elbiseleri var mıydı? Evet. ხო. ალბათ საწყობში წაიყვანეს. ხო. კარგი რა. საიდან აქვს ამდენი ფანტაზია? რატომ არ გჯერათ ჩემი? გეუბნებით მაფიოზებმა გამიტაცეს და საწყობში წამიყვანეს. მანქანაში ძალით ჩამტენეს. სადღაც ბინძურ ადგილას მიმიყვანეს, ბოსთან. Şu senin kadayıflardan დედა, შენი ფასტეკლებით არ გვაჭმევ, სულ იმაზე მეფიქრება. მიდი გთხოვ, ორი ლუკუმა მაინც მაჭამე. რატომ? იმსახურებ? Belli ki var. ხო, დედა, თუ გაქვს მომიტანე და შევჭამ. არა დროს ფასდაკლებაა. კარგი, გაჭმევ. მენექშე, ჩემო ლამაზო, გამიტაცეს მეთქი. იცით რა მარტო სული ვიყავი, ძალიან შემეშინდა. მოდით მოგიყვებით. İşim var. არა, მე არ მცალია. ულვაშა მომისმინე. მოკლედ რომ გამოვედი, ორი კაცი დამხვდა. დაარტყვი, შენც დაარტყვი. უყვირა თავის მეგობარს. საიდან და სცოდნოდა პატარა კოდალას, რომ ძალიან სყინდა ხეს, ასე რომ ექცეოდნენ. İçin ben de sana çok kızdım dedi. Ama დედიკო, anneciğim sen ama რატომ არ ხუჭავ თვალებს? bakmıyorsun. Aa, anneciğim senin სიცხე ateşin გაქვს. var, yanakların da ლოყებიც kızarmış. წითელი გაქვს. Alerjin mi tuttu acaba? ისევ ალერგიული ფონია? Ben senin hemen ilacını ახლავე vereyim. მოგცემ წამალს. Anneciğim senin დედიკო, ilacın წამალი bitmiş. გათავდა. Başka yok. მეტი არ გვაქვს. Almamışız. როგორ დამავიწყდა? Yavrum, ჩემო ilacın სიცოცხლე, bitmiş. აფთიაქში Ben şimdi გავიქცევი senin და ვიყიდი, კარგი? ilacını vereceğim. Babaya da მანამდე söyleyeceğim, მამიკო senin მოვა, yanına oturacak, კარგი? tamam mı? Tamam. კარგი. Tamam bebeğim, ჩემო hemen პატარაო, geliyorum. მალე მოვალ. Ozan, ოზან, ben eczaneye აფთიაქში gidiyorum. წავალ. Atlas'ın ატლასს ისევ ალერგია აქვს, წამალს უყიდი და დავბრუნდები. მიხედე, კარგი? Esra. ესრა. Ne oldu? რა მოხდა? Sen git მე წავალ. შენ ატლასთან დარჩე. Tamam. კარგი, მაგრამ Ha, bu arada თან აფთიაქი აქვეა. eczane bayağı uzaktaydı. მთავარ გზაზე რომ გახვალ, 200 მეტრში დაინახავ ნიშანს. 200 metre kadar sonra sağda kalıyor. Tamam tamam. კარგი, ვიპოვე. Ben bulurum. Hem თან ატლასის საყვარელ ორცხობილებსაც ვიყიდი და დილით დახლება. კარგი, ძალიან გაუხარდება. Ozan, ოზან, sen çok iyi. ძალიან კარგი მამა ხარ. Dikkat et. ფრთხილად იარე. აბა დედიკო, მოვედი. რას აკეთებ? თამაშობ? მისმინე, ახლა მამიკოს დაველოდოთ. თუ გინდა ჯერ არ დაიძინო და მამა რომ მოვა ერთად ვითამაშოთ. პარტნიორი სად არის? მამიკომ მითხრა შენ არ იწვალო წამალს მე მოვიტანო. მალე დაბრუნდება. მე შენთან გამომიშვა. პარტნიორი რომ არ დაბრუნდეს? რას ამბობ შვილო? რატომ არ უნდა დაბრუნდეს? მამა არასდროს მიგატოვებს. ყოველთვის შენთან იქნება. მოდი დედიკოსთან. მოდი ჩემო სიცოცხლე. ჩემი ბიჭი მალე უკეთ გახდება და ბევრს ვითამაშებთ. კარგი? კარგი? გაჩერდი, გაჩერდი.